Ираклий Какулем, ჩვენს წინაგადაცემაში დავით სარსანიას დაძდობრალი ნაციონალებთან ალიანსში იზიარებთ ამოსაზრებას. Სამწუხაროდ მე მოვისმინე ესეთი ფრაზა და ეს მითხრა ირაკლი კაკულიამ და არა მაქვს არანაირი საფუძველი მას არ დაუჯერო და ეს რამდენიმე ადამიანი შეესწრო ამას, როცა პარტიის ოფისში იყო თუ არ ვცდებია შეხვედრა, სადაც თქვამს სარსანიას, რომ მე დასაყრდენი ყავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების საკრებულოში და მათი მიმედი უფრო მაქვს. არ ვიცი ხა ეს ფრაზა მე მითხრეს ესეთი რამ უთქვამზე, მითხრა იმ ადამიანებმა, ვინ ჩვენ პარტიაშია. თუ ეს ესია, მე ძალიან ვწუხვარ, რომ ასეთი არჩევანი გააკეთა მან, მაგრამ ესეც მისი უფლება. იდგეს იქ, სადაც მას მიაჩნია, რომ უნდა იდგეს, მაგრამ უმადურობა ზოგჯერ ძალიან ცუდ რამეს, ზოგჯერ კი არა, ყოველ ცუდ რამეზე მეტყველებს.